Partia საქართველოსთვის კულცენტრების საქმეზე საგამოძიებო კომისიის შექმნა სითხოს ამის შესახებ ოპოზიციური პარტიის წევრებმა პარლამენტში გამართულ ბრიფინგზე ისაუბრეს. ინიციატორების განცხადებით ამ კომისიის მთავარი ამოცანა იქნება როგორც ადგილობრივი ასევე საერთაშორისო გამოძიების დახმარება. Პარტია საქართველოსთვის როგორც ქართულ ოცნებას ასევე ნაციონალურ მოძრაობას სხვა პარტიების წარმომადგენლებს და დამოუკიდებელ დეპუტატებს დროებითი საგამოძიებო კომისიის შექმნის ინიციატივის მხარდაჭერას Mat interesat și eu unde aș fi odis, tu m-a dat samali arab, tu ești arab paroilobi, concretul și în coași, din tablicul, call centers, romlita, hleba, transnaționalul, danșa, ucadene, da, euroca și smokala, ca ei, s-a sobit milion de dolari, smoka, mat interesat și eu unde aș fi odis, ca mu vizionate z danșa, ho sa obrobeni sini, kezerașulis danșa uze, ce un sus, kezerașulis, da, schopire, romlit, tu ari an, am danșa uze, ce apune, ca mu aulinot, da, bune brui, ai interesi unde ai hosogurți, cartul lui Otsnabis, alma, nu lebi, s-a sobit național de mod. Inițiativa მხარს უჭერს ნაციონალური მოძრაობა და სტრატეგია აღმაშენებელი. Ის საგამოძიებო კომისია შექმნათ და საგამოძიებო კომისია დაადგენს თუ შეიძლება ქვეყანაში კონცენტრი არსებობდეს ისე რომ არ იცოდეს ხელისუფლება, არ იცოდეს სუსმა, არ იცოდეს შინაგან საქმეთა სამინისტრო, არ იცოდეს ქართულ მოწმობა. ეს კონცენტრი ვერ იმუშავებს. Ხარს დაუჭერთ ამ საგამოძიებო კომისიას კონცენტრებთან დაკავშირებით, ვფიქრობთ რომ ეს არის ძალიან დროული და საჭირო ინიციატივა და ვფიქრობთ რომ საგამოძიებო კომისიის ფარგლებში შესაძლებელი არის სწორედ ამ დანაშაულებების სქემის კიდევ უფრო მეტად გაშიფრვა და ეს საგამოძიებო კომისია იმის შესაძლებლობას ნამდვილად მოგცემს, რომ კითხვაზე პასუხი ვინ არის მთავარი მფარველი კონცენტრების ქვეყანაში, რომელზეც ჩვენ არაერთხელ გვიპასუხია, გვითქვა და არაერთხელ გვითქვამს და არაერთი ფაქტი გამოგვიაშკარავებია, რომ კონცენტრების საქმეში ჩართული იყო უჩა მამაცაშვილი, ჩართული იყვნენ საქართველოს ხელისუფლების წარმომადგენლები და მათი უახლოესი გარემოცვა. Ქართული ოცნება კი საგამოძიებო კომისიის შექმნას არ ეთანხმება. Martul Gunci ambobend rom საერთაშორისო გამოძიების პარალელურად საგამოძიებო კომისიის შექმნა აზრს მოკლებულია. Პარლამენტში არასდროს არაფერი უკეთებია ბოლო პერიოდში განსაკუთრებით და როგორმე რაღაცით თავი გამოიჩინონ კომისიას შექმნან რომელიც აი ამ სკანდალურ თემებს წამოწევს და მე არ გონია რომ პროკურატურა უნდა ჩაანაცვლოს კომისიამ რომელსაც ეს უსაქმორი ადამიანები ჩაუდგებიან სათავეში მხოლოდ იმიტომ რომ რაღაც თავის პოლიტიკურ გეგმას მიაღწიონ და რაღაც აქედან დივიდენდი მიიღონ. Არ არის საპარლამენტო კომისიის შექმნას უნდა გააჩნდეს გარკვეული მყარი საფუძველი განსაკუთრებით მაშინ როდესაც დანაშაული სახეზეა და თუნდაც ამ დანაშაულზე არ რეაგირებს შესაბამისი უწყება. Ჩვენი ოპონენტები რატომ არ ღელავენ კეზერაშვილზე, რატომ არ ამბობენ და არ აკეთებენ კომენტარს იმაზე, რომ მისგან დღემდე იღებენ ევროპელი პენსიონერებისთვის მოპარულ ფულს, რატომ არ აკეთებს ის ტელევიზია განცხადებას, რომელიც პირდაპირ ფინანსდება ევროპელი პენსიონერებისგან მოპარული ფულით და ასე შემდეგ. ჩვენს კოლეგებს ოპოზიციაში ურჩევდი, რომ პირველ რიგში ამ საკითხებით დაინტერესდნენ. Რაც შეეხება საგამოძიებო ნაწილს, აქ ჩართული იქნება არის სხვადასხვა ჩვენი მოქალაქეები, უცხოელი მოქალაქეები, ბუნებრივია საგამოძიებო უწყებები ყველა ზომას მიმართავენ კანონის ფარგლებში, რომ გამოძიება წარიმართოს ობიექტურად და დადგეს შესაბამისი სამართლებრივი შედეგი.